შვადრემ შვიდობისა კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო ჩვენ დააბრუნდით პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის სახალხო მკურნალი ქალბატონი ცისნამი ქარაული კიდევ და კიდევ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ცისნამი რომ ჩვენს გადაცემაში ხართ ყოველ შაბათს და მე მინდა აღნიშნო რომ ჩვენი ტელემაყურებელი არის ძალიან მადლიერი თქვენ და მე თქვენ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ და მადლობა თქვენ იმისთვის რომ გვიყურებთ გვადევნებთ თვალს და თქვენი ყოველი შეტყობინება რომელიც შემოდის ჩვენთან რა თქმა უნდა ცდილობთ რომ გაგცეთ პასუხი და ქალბატონი ცისნამი კიდევ ამზადებს თემებს სწორედ თქვენთვის, რომ თქვენთან მოიტანოს სიკეთით და სავსით, სავსე მოვიდეს და ყველანაირ თემაზე ისაუბროს, რომელიც თქვენ გაინტერესებს ძალიან სასარგებლოა და ჯანმრთელობისთვის პირველ რიგში არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი თემები. ამისთვის უღრმესი მადლობა. ქალბატონო ცისნამი, სანამ უშუალოდ ჩვენი თემის ნაწილზე გადავიდოდით, სახალხო მკურნალი, მე ყოველთვის ვაჟღერებ ჩვენს გადაცემაში და მე მინდა ზუსტად აი ეს ჩვენს ტელემაყურებელს მივაწოდოთ ამასთან დაკავშირებით ჩინარში, რას მოიაზრებს აი ეს სახელი სახალხო მკურნალი და განვუმარტოთ თუ არის შესაძლებელი სწორედ ჩვენს მსმენებს. მოგესალმები გვანცა, მივესალმები ჩემს ტკბილ და ერთგულ მაყურებელს სრულიად დედამიწის სივრციდან. დიდი მადლობა რომ მენდობით, მისმენთ, ძალიან მარტივია მეგობრებო რომ ვიყოთ ბედნიერები, იმიტომ რომ პლანეტა უფასოდ ბრუნავს, ჟანგბადი ჰაერი უფასოა, წყალი ძალიან ცოტა ხის, ისე რომ ვიზეიმოთ ყოველდღე ცხოვრებით, ხელი გავანძრიოთ, პური არსობისად შევქმნათ, არ ვიზარმაცოთ და დანარჩენი ყველაფერი ჩვენს ხელშია. გვანცა საოცარი შეკითხვა დასვი ამასინად მეც ვიფიქრობდი სხვათა შორის და გადავხედე ზოგი პარაფსიქოლოგია, ზოგი ეზოთერიკი, ზოგი ბიოენერგეტიკოსი, ნუმეროლოგი, ტაროლოგი, ნუ აქვთ ათასნაირი ხარისხები, მაგრამ აი ეს სახელი პირველად მახსოვს გია ჯაჯანიძემ ჩემზე თქვა რომ თქვენ ხართ სახალხო მკურნალი და იმის მერე ავიტაცე მეც მასაც ალბათ სამყარო მათქმევინა ეგ სიტყვები თორე სახალხო მკურნალობა ეს არ არის უბრალოდ თანამდებობა ეს არის დიდი პასუხისგებლობა ხალხის მკურნალი თქვენ გესმით რას ნიშნავს და ნამდვილად მეჩემ თავს დიდ პატივს ვცემ და დაუტოვე სახელი და შევირგე მოვირგე ამ პარტავნობაში არ ჩამომართვა და ნამდვილად ვარ თქვენი მკურნალი თქვენი სულებისა და გონების მკურნალი მეგობრებო და ღმერთმა შეგარკოთ ყველანაირად ვცდილობ რომ გაგიოლოთ ცხოვრება და შეგისუფოქოთ ცხოვრება და არაერთი მაგერი ადამიანი ხავს და უამრავი დილასო გავხსნი ჩემს კედელს ნუ აი მადლობები მადლობები თქვენ მე გადამარჩინეთ შვილი გადამირჩინეთ ესე ყველაფერი არის გონება და ცნობიერება როგორც კი ჩვენ მას გავასალაშინებთ როგორც ფიჭვი ფიჭვის ხე ძალიან უხეშია ხელში ხეჭვების შეგერჯობა მაგრამ თუ იმას გაასალაშინებ ისეთი თეთრი და კრიალა გამოდის ეს ხე რომ შეიძლება მისი თაროებიც გააკეთო და ყველანაირი იმიტომ რომ ძალიან ლამაზია ის რომ გავასალაშინოთ ჩვენი გონება ჩვენი ხასიათები იმ ზედმეტი ხეჭვებისგან რომელიც ერჭობა ჩვენს სხვადასხვა ადამიანებს და გავიხაროთ და დავდიოდეთ სულ პრიალები და ხელოვნების ნიმუშად ვაქციოთ სწორედ ეს და ჩვენი გონებაც ჩვენი ემოციებიც და ჩვენი ცხოვრებაც ამას გვასწავლით თქვენ ნამდვილად ცნამი ამისთვის მადლობა კიდევ ერთხელ და ახლა ალბათ თქვენ კადრში ხედავთ როგორი სილამაზე მოგვიბრძანა მე ასე ვიტყოდი ეს ახლა ჩემო ლამაზო ცოტა ხანი გვალამაზებს ენერგეტიკულ იმპულსებს გვაძლევს მე მინდა ვისაუბრო დღეს ყოველთვის მოვდივარ კოსმეური დატვირთვით იქვე კითხები რომ მივდივარ შეშვილებს ღმერთო უნდა გავცე ინფორმაცია და აი რა წარმოადგინო მაინდამაინც დღეს რა გავაჟღერო და იყო ასეთი შეტყობინება თქვენც გაქვთ კოსმოსიდან ჩვეულებრივი შეტყობინებებს იღებთ მეგობრებო ისე რომ მარტო მე კი არა ვარ გამოკვეთილი ყველა ერთნაირები ვართ გააჩნია მერე და მერე ცოტა სენსორულები ვინ გახვდებით და უფრო მეტად ვინ ვისწავლეთ თორე ჩვენ ყველა შეგვიძლია თები გადავდგათ არგან მარტო მე ვარ და ასეთი შეტყობინება იყო რო ცისნამი გააჟღერე მძიმე სიტყვების მნიშვნელობები, რომ ჩემმა შვილებმა ხვედრა მიხრა, რომ ეს სიტყვები ზედმეტად არ გაიმეორონ. აი მაგალითად, მივდივართ მიცვალებულის სამძიმარზე. მოუკვდა ღმერთმა დაიფაროს ყველა ვაჟი ან ქალიშვილი და ეუბნება ახლობელი მას, რომ მე ვიზიარებ შესუხარებას. მე ამაზე ბევრი ვიფიქრე გვანცა ეს რაღაცა სერიოზულად უნდა გავშალოთ დღეს ეს თემა. იმიტომ როდესაც მე შედარებას გავაკეთებ ინტერნეტით და რაიმე ფილმს ან სიმღერას გავაზიარებ და გავიზიარებ ჩემს კედელზე ან ჩემს გულში ან ჩემს თავში ის ჩემთან ხვდება. და ამიტომ მე მგონი რომ ეს სიტყვები უნდა შევჩერდეთ და აღარ უნდა ვთქვათ და არ უნდა უთხრათ. ვუთხრათ რომ მოგათმენინოს ღმერთმა, დაგათმენინოს, დაგაძლებინოს ღმერთმა. ვიზიარებ
აღარ თქვათ, მონაწილევარ მწუხარების. Არ უნდა ვიყოთ ჩვენს ხვისი მწუხარების მონაწილე, იმიტომ რომ ეს მისი კარმა, მისი პრობლემებია, მისი უბედურება იმ მომენტის და ამიტომ ჯობია რომ ეს სიტყვა მონაწილევარ მწუხარების ესაც ამოვიღოთ და გათავისუფლდეთ, ღმერთმა მოგათმენინოს, ღმერთმა შეგაძლებინოს, ჩავანაცვლოთ მეგობრებო. Რამე თუ პირველი არის სიტყვა და სიტყვა არის ღმერთი და ღმერთი არის სიტყვა და საქმე, ეს ხომ პროგრამირდება ადამიანი და რამდენჯერ გვითქვია რომ აი ეს ვთქვიო და წინ დავხვდაო. პირიდან ამოვარდნილი სიტყვა არის უკვე პროგრამა, მარცვალი და როგორ ჩაითესება ჩვენ საინფორმაციო ველში და მე როგორ იმუშავებს, ან ჩვენ საწინააღმდეგოთ, ან ჩვენ სასიკეთოთ. ამიტომ ჯობია რომ კითხვის ნიშნის ქვეშ არ დავჩეთ, ვაკონტროლოთ სიტყვები და აზრები და გონება. მე არის კიდე ასეთი სიტყვებიც ან ახლა ამოდაში შემოვიდა, შოკში ვარ. შოკი არის, როდესაც დედას დაურეკეს და უთხრეს, რომ შვილი ავარიაში მოუყვა, ან რაღაც ახლი დაეწვა, და რაღაცა, ნუ სერიოზული შოკი ხდება. როდესაც შენ უბრალო რამის გამო ამ სიტყვას იყენებ და ხშირად ამ პროგრამას დებრო, შოკი, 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 ესაც არ აქვწდება მერე ნელ-ნელ ადამიანს, ესაც ამოვიღოთ. არის სიტყვა აგონიაში ვარ, ანუ ცეცხლში დავეხვი, აგონ, ეს არის ცეცხლი, იგივე რა მნიშვნელობა აქვს ამას, ხო იგულისხმებაში ცეცხლი არა, და ბევრი უამრავი სიტყვები და ძალიან გთხოვთ დღეიდან დაუფიქრდით სიტყვები ვთქვათ ამაღლებული, სერიოზულად შინაარსობრივი და რაღაცა დიდი საქმის მომტანი სიტყვები, იმიტომ რომ სიტყვასა და სიტყვას შორის ერთი სიტყვას, ერთი ასოა სხვაობა. სიტყვა არის სიტყვა. დაგსვეტყავს თუ არასწორად გავიმეორებ ჩვენ ეს სიტყვა, ხო? კიდე მახსენდება, ხო, ცოდვასა და ცოდნა შორის ერთი ასოა სხვაობა. არა გაქვს ცოდნა, ხარ ცოდვაში. ამიტომ აი პატარა შესწორება გავაკეთე, შევიტანე და ძალიან მინდოდა რომ აი ამ კაპიტანაც ისინი კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. ძალიან საინტერესო თემა, იმიტომ რომ ალბათ ძალიან ბევრ თქვენთან უფიქრია ამაზე. მეც კი დაუფიქრდი და დამაფიქრით გულწრფელად, მართლა ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ არაერთხელ გვასწავლეთ სიტყვას რამხელა ძალა აქვს და ალბათ ვიზიდავთ ამ ენერგიას, ასე ვამბობთ, ხომ? ასევე მინდა კითხოთ ციგნებზე, ხომ? შეიძლება იყოს ციგნები, რომელიც დაწერილია სხვის ტკივილზე, სხვის ემოციებზე. რამდენად მართებულია ეს, რომ სწორედ აი ეს ციგნები წავი კითხოთ და შევიდეთ მთლიანად როლში? გვანცა თითქმის 90% აქვს წაკითხული ოსტატი და მარგარიტა, ხო? კი ბატონო. მე რომ ეხლა უკა დამაბრუნოთ, არასოდეს არ წავიკითხავდი ამ წიგნს, იმიტომ რომ მაშინ ახსენები ის საშიში ფრაგმენტები, ის ნიუანსები, ის ამაღელვებელი და შფოთვარე მომენტები ძალიან ხშირად მახსენდება და ძალიან ხშირად ცხოვრობს ჩემს საინფორმაციო ველში. კიდე წავიღოთ დეტექტივი, ან მკვლელობა, ან რაღაცა იმედგაცრუებული რომანი. მე რატომ უნდა ჩავტვირთო ჩემს საინფორმაციო ველში მთელი 300-400 გვერდიანი წიგნის ინფორმაცია და რატომ უნდა ვათრიო მთელი ცხოვრება ზურგით და მე რო წავალ, უნდა წავიღო და უფლის წინაში რო წავდგები, ჩემი საინფორმაციო ველით ამდენი უარყოფითი ნეგატიური ინფორმაცია რატო უნდა წარმოადგინო, ხო? აი ძალიან გთხოვთ, უკვე სხვანაირად დავფიქრდეთ მეგობრებო, სახალხო მკურნალი რას ნიშნავს? ხალხისთვისა ვარ თქვენ და რაღაცას სულის მკურნალი ვარ და გეუბნებთ, რომ სული როგორ განიწმეთოთ. ავიღოთ სერიალები, გვანცა საოცრება ხდება. ამას წინათ კახეთიდან მთხოვეს რომ ჩავსულიყავი და თელავის მუნიციპალიტეტ მაგრამ წამეკითხა იქ ქალბატონებისათვის ლექცია გაკვეთილები, თურმე ჩაუჯდნენ ამ სერიალებს, აღარც შვილებს უვლიან, აღარც ქმრებს ურეცხავენ და უსუფთავებენ და სადილს არაკეთებენ და რაღაცა და გაზარმაც ამა ძალიან მიჩვევა იცით, თავდება ერთი, იწყება მეორე. მეგობრებო, თქვენს ოქროს დროს, თქვენს ოქროს ყანას, ნუ აჩუქრით აი ამ მცონარეობას, ამას ქვია მცონარეობა. გადით ბაღში, ვარდები დარგეთ, მწვანილი მოიყვანეთ, საზაფხულო კიტრი, პამიდორი, სახლები დაალაგეთ, გონება დააკავეთ, ნუ ტვირთავთ თქვენ საინფორმაციო ველში აი ამ სიბეცეს და აი ამ რაღაცნაირი ენერგიას, რა თქმა უნდა, ხო, ის იმას ღალატობს, ის იმას მითხო ეს, ნუ რა არის ახლა? მე ეს ყველაფერი იწერება ღალატი, იწერება ცოლშვილისა, ცოლის გაშვება თუ გოგოს ქვითა, მე შეიძლება თქვენ ოჯახში მოხდეს, იმიტომ რომ თქვენ უკვე ჩაწერეთ ეს და გაეცით სამყაროში უკვე სურვილი რო და შიში სურვილი რო აი მას ეს. ამიტომ ძალიან მარტივია რომ ვიყოთ ბედნიერები. ახლა ეს ისეთი თემა იყო დღეს რაც გავაჟღერ, მაგრამ საჭიროა. საინტერესოა. ეს არ არის ფსიქოლოგიური, არ არის პარაფსიქოლოგი, მაგრამ არის ადამიანური თემები.
რომელიც ჩვენ უნდა ვიცოდეთ დილიდან დაძინებამდე ჩვენი გონება არის მოაზროვნე აპარატი გვინდა არ გვინდა ის ყოველთვის აზროვნებს და თუ თქვენ ამ თავს თქვენ თვითონ არ დააკავებთ იცოდე რომ დააკავებს სხვა განზომილება რომელიც შეგიქმნით დიდ ეიფორიას დიდ შფოთვებს თავში და ამიტომ თქვენ თვითონ იაზროვნეთ თქვენივე თავით ერთი ძალიან კარგი მეცნიერია და სულ ამბობს რომ ნუ გაიხდით თავს სანაგვე ვედროთ და ნუ ჩაყრით ყველა ნაგავს თავში გაუფრთხილით და იყავით მშვიდად ცოტი პატარა არჩეულებრივი გაფრთხილება ჩვენი მხრიდან და თან რაც ყველაზე მთავარია სასარგებლო და აუცილებელი ნამდვილად პერიქით უღრმესი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და ძალიან ლამაზი ჩვენი ულამაზესი მინერ მე ძალიან ხვასი გავღნიშნოთ ქალის მხარ დამჭერი ქალურობის ბედნიერების სიყვარულის გულის ჩაკრის გაღების ქვა მინერალი ვარდისფერი კვარცი აი ეს არის უხეში ქანები აი ნახეთ როგ და ამისგან მერე რა თქმა უნდა საქარხნო წესით ყალიბდება ესეთი ლამაზი ფორმებით და გამოდის ვარდისფერი კვარცი და განაამათ რო ძალა არ აქონდეს გვანცა საუკუნების განმავლობაში მოდის და მოდის ეს დალოცვილი მინერალები ჩვენს მეფებს დედოფლებს ქამრებზე აი ამ მეფის გვირგვინებზე ქონდა და რა თქმა უნდა ვარდისფერი კვარცი ესაც არის ვარდისფერი კვარცი გადასული უკვე ამეთვისტოში, იმიტომ ეს კვარცი ამეთვისტოს კი კვარცების ოჯახია, ჩემო კარგო და ნახეთ ამ ყურებას რა სჯობია, როდესაც შენ ეს ხელში გიჭირავს და ესეთ ლამაზად მორთული და მოწყობილი ხარ ასეთ ულამაზეს ფერებში, ამხელა იმპულს გაძლევს. რაც რაც უნდა ცუდხას ეძე იყო, რომ დაიჭერ ხელში ესეთი სიხარულის გერცები მოდის. ეხლა მე რომ არ დამავიწყდეს, რას გვაძლევს ვარდის ფერი კვარცი და რა იმპულსი იძლევა ქალბატონებში ამოვიწერ ხოლმე რომ მაინც არაფერი გამომჭეს ვარდისფერი კვარცი მეგობრებო ეს ულამაზესი მინერალი გულის ჩაკრის ქვა გულს კურნავს ხსნის სტრესებს გულს აბედნიერებს ამაღლებს შემოქმედებით უნარს ასხივოსნებს ადამიანებს გონებას უღვიძებს სიზარმაცეს ხსნის ვაჟისა და ქალიშვილის სასიყვარულო ურთიერთობის დროს შუამავალია. შეარიგებს, მოარიგებს, შეაყვარებს, დააზავებს. მშვიდი ძილი აქვს, ვინც ვარდისფერ მინერალს დაიდებს ბალიშის ქვეშ. თავში დარწმუნებულს ხდის, სულიერ ტკივილს ხსნის, ნერვოს კურნავს, თრობის საწინააღმდეგოა, ნარკოტიკის საწინააღმდეგოა, რომანტიკულ საღამოებზე, საქმიან შეხვედრებზე გამოიყენება, ქალურობას აძლიერებს, დიდი ხნის სიცოცხლეს აძლევს და გილოცავთ, რომ თქვენ დღეს გაიცანეთ მისი აღმატებულება ვარდისფერი კვარცი და ეს არის მართლაც საოცარი სილამაზით და ისედაც ახლა ლაზურიტი, აგატი, ტურმა, მაგრამ ვარდისფერი კვარცი და ამ დროს უცბად შენში იღვიძებს რაღაცა სილამაზე, ვარდისფერი და ქალურობა. არა ხარ დაკვირვებული. ერთხელ მე მახსოვს რომ შენ გია ჯაჯანიძემ გაჩუქა ვარდისფერი კვარცი ეთერში და აი არ მავიწყდება შენი თვალები უცბად როგორ აინთო, იმიტომ რომ მაიც ბატონი გია ჩვენი. ეს არის ძალიან ძვირფასი საჩუქარი ჩემთვის და სხვა შორის შემდეგ შევხვდით ერთმანეთს და მე ვუთხარი რომ მართლაც ვიგრძენი რომ მე ძალიან კარგად ვარ და გამიმართლა ძალიან ბევრ რამეში თქვა და ну ძალიან გაუხარდა რა თქმა უნდა და მანაც მითხრა რომ მანაც მაგრამ თან შენ ვერ მათყობ რომ მე ახლა 4-5 კილო ნაკლები მაქვს დიახ და მე ვიცი რომ ელია ზამთაში ცოტა მივეპარე ისეთი საჭმელებს და ცოტა მომატებული მქონდა მაგრამ მე არ დაუშვებ 2-3 კილოზე ყოველთვის მაქვს ყურადღება რომ არ მომიმატოთ მეგობრებო თუ 3 კილო გაგექცა 4 კილო გაგექცა მერე 5 მერე 8 ისიავა 25 კილომდე რომ უკან ვეღარ მოიხედავს ეს მირბის და მეფის და ამიტომ დროულად უნდა დაკაჩოთ ჩვენი წონები და ესე გავაჯანჭყაროთ და გადმოვაგდოთ ხოლმე უკან და მე საიდუმლო უნდა გავიხილოთ, იმიტომ რომ მე თვითონ გავაკეთე ჩემს თავზე ეს ორდღიანი პროგრამა და მოვედი თქვენს წინაშე. ხანდახან ადამიან რაღაცას ხადაგებ, რაღაცას ლაპარაკობ და შენ თვითონ არ ხარ ამისი მოწმე და სახე და მე მიყვარს თუცა თუ რამეს ვსაუბრობ, ვარ ოთხშვილიანი დედა და მკურნალობულ შვილობას, ვარ მდიდარი ქალი და მკურნალობულ ფულობას, ვარ გონიერი და მკურნალობულ გონიერი ნობა
მამას ვარ გამხდარი და მკურნალობ სიმსუქნეს და ასე შემდეგ და მე დღეს მოგიტანეთ ერთი არაჩვეულებრივი პროგრამა როგორ განვიწმინდოთ ჩვენი ორგანული მდგომარეობაში და ტრაქტი ის 10-12 მეტრო ნაწლავი კუჭის მთლიანი ფსკერი სისხლის ხარისხი რომელიც იქ ფეხები და მთელი ეს ვენები იბერება და რაღაც საოცარი თითქოს ჭიაყელები დადიან შიგ როგორ უშნოთ აქ თხომე ქალებს ეს იმიტომ რომ ეს სისხლი იმდენად შესქელებულია რომ ცირკულაციას ვერ აკეთებს ფეხის თითებინა თავის თხემამდე და ამიტომ როგორ გათხელდეს ეს სისხლი როგორ ჩავარდეს ეს გაბერილი მუცელი ჩემო მეგობრებო არ დაგვავიწყდეს რომ ჩვენ ვართ ესეთი ეკოლოგია სადაც უამრავი ბაქტერია ცხოვრობს ჩვენს კუჭნაწლავში ამბობენ რომ 18-20 სახის ბაქტერია მაინც ცხოვრობს ჭია მისი კვერცხები გლისტები ათასნაირი ეს სოკოვანი მომენტები და წარმოიდგინეთ თქვენ ხანდახან დიდი რომ არის მუცელი თქვენ არ გეგონოთ რომ სოკნები არიან მათში არის ის გაბერილი ბოდიში და განავალი გაზი საჭმელი და აი ეს გაბერილი არის მთელი ეს მუცელი და თუ გინდათ რომ მუცელი არ ქონდეთ იყოთ სანამ დრო ამოგვეწურება ქა ბატონო ცისნამი ძალიან ხასიათებსაც ცვლის ეს წმენდა. ეხლა რა არის? ავიღებთ ერთ სალ სტაფილოს მწვანე ვაშლი, ერთი წითელი ჭარხალი პატარა, პომიდორი პატარა, პატარა ბროკოლი, ერთი ცალი ავოკადო, იმიტომ რომ ცხიმოვანია და საჭიროა, ერთი კონა ოხრახუში, ერთი ცალი პატარა კომბოსტო, ან ზღვის კომბოსტო, ან ისე კომბოსტო და სულ უნდა გამოვიდეს ეს მასა 1 კილო. ვასხავთ ნელ-ნელა წყალს და ვაბლენდერებთ ამ 1 კილოს უნდა დავასხათ დაახლოებით 1.5 ლიტრი წყალი და ვაბლენდეროთ ეს უკვე გამოვა ლიტრა 1.5 არაფერს არ მივირთმევთ თითქმის განმავლობაში ყოველ საათში ერთხელ თითო ჭიქას ანუ 6 ჭიქა გამოდის თითო ჭიქას მივირთმევთ და ერთი რამე მითხრა დავთო გვანცა ძალიან სერიოზულად მუშაობს რა თქმა უნდა გახდომაზე და ამ ყველაფერზე და საჭმელი გეზისღებ აი რამე რო გინდა რომ პეში ჩაიდო ეს იმდენად განაყრებსო ვეღარ ეკარები საკვებს ისე რომ ძალიან გთხოვ ხვალიდან ვე დავიწყოთ. რამდენი დღე უნდა გავაკეთოთ? 3 დღეს თუ გააკეთებს 7 კილოს დაიკლებს 3 დღეში და 1 დღეს თუ გააკეთებს ბატონო საჭიროა. არჩეულებრივ ჯანსაღი რაც ყოველ ყოველ თვეში გააკეთეთ ყოველ მე-5-6 დღეს თითო-თითო დღე და აი ესე ნელ-ნელა გააკეთეთ და შესუბუქთით და არატაროთ ზედმეტი წონწონა. ხალი გადადუღებული უნდა იყოს. არა, ცალი ჩეულებრივ და შედეთ მაცივაში და ესე ლამაზა დიდი მადლობა რა. ისეთი ბედნიერი ვარ მე რაღაც ისეთები გავაჟღერეთ გვანცამე და შენ დღეს. დამატებითი კითხვები თუ გაუჩნდებათ ჩვენს ძვირფას ტელემაყურებლებს მადლობა მოგმართოს. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მადლობა რომ ვისმინეთ ჩვენ ბედნიერ შუადღეს გისურვებთ და ჩვენ კემშვიდობთ. ახლანდის მეგობრებო.